ბატონ კახაბ, საბოლოოდ მაინც მინდა რომ ჩვენი გადაცემა იმით დავასრულოთ, რამდენად შესაძლებელია ჩვენს ქვეყანაში თქვენს ახსენეთ წეღან იმ იდეის გატანა, რეალიზება, ასე დავარქვათ, თუნდაც დაუჭიროს ხელისუფლება მხარი, როდესაც გვაქვს საყოველთაო სავალდებულო არჩევნები. უბრალოდ მონაწილეობა არჩევნებში, ხო? მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ დიდი ნაწილი არალეგალურად ქვეყნიდან იმყოფება გასული, იმის გათვალისწინებით, რომ საზოგადოება საკმაოდ დიდ ნაწილს ასევე ნიჰილისტური დამოკიდებულება აქვს პოლიტიკის მიმართ და თუ მათ ვაიძულებთ დღეს მოვიდნენ და ხმამის წინ გიდა თუ არა ვინმეს, ესეც საკმაოდ პრობლემური იქნება გარკვეული ჯგუფისთვის ყოველ შემთხვევაში, ხო? აი ეს რამდენად რეალისტურად მიგაჩნიათ და რამდენად რეალიზებადაც მიგაჩნიათ ამ ინიციატივის არა მხოლოდ დამტკიცება პარლამენტში, თუნდაც რომ დამტკიცდეს მისი ცხოვრებაში ახსრულება. პირველ რიგში, გიორგი, დავიწყოთ იმითი, რომ მე არ დაუჭერდი მხარს, რომ ეს გახდეს წინაპირობა. და ულტიმატუმი კონსტიტუციური შესწორების, იმიტომ რომ აქ ნათქვამი იყო უკვე. ხელისუფლება მერთხელ გამოიყენა ხუნდაძის ფინტი და არ უნდა მივცეთ მას საშუალებას თქვას, რომ აი ყველაფერზე გეთანხმებოდით და აი ამის გამო ჩავაგდეთ ეს, ამიტომაც უკვე 14 ნოემბრის შემდგომ ყველას გვაქვს გამოცდილება. რომ ხელისუფლებასთან ურთიერთობაში ასეთი ტიპის ასე ვთქვათ მანევრის საშუალება მათ არ უნდა მივცეთ. რაც შეეხება თვითონ იდეას, მე რატომაც მომწონს ეს კავშირში არის წინა ბლოკში, რაზეც საუბრობდით, ფინანსების გამორიცხვა დემოკრატიიდან. რაც კი არსებობს დემოკრატია ძველი ბერძნების დროიდან მოყოლებული, იმ დროსვე არსებობდა ფინანსების შეზღუდვა, იმიტომ რომ ფინანსები და დემოკრატია ერთმანეთთან არის შეუთავსებელი. ეს სავალდებულო მონაწილეობა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ აი ფულის ხარჯვას როცა ვსაუბრობთ ქართული ოცნების მხრიდან, ძირითადად ერთ-ერთი ძირითადი რაში იყენებენ, რომ ადამიანებს სვავენ მიკროავტობუსებში, ხო გვინახია ხოლმე პატარა სოფლის უბნებთან 20-30 მიკროავტობუსი რო არის ხოლმე თავმოყრილი, არა? უზრუნველყოფენ მათ გადაადგილებას, ნუ პლუს კიდე სხვა რაღაცებთან ერთად იქ ადმინისტრაციული რესურსი და ასე შემდეგ და უზრუნველყოფენ იმას, რომ აი მე მიგიყვან შენ საარჩევნო უბანზე და მე შენ მომცემ ხმას. ამ ცვლილების მიხედვით უბრალოდ ის ადამიანები, ვისაც არ უნდა მთავრობისთვის ხმის მიცემა, მაგრამ აპათიურადაა განწყობილი და მიკროავტობუსის მიყვანის საშუალება, აგერ მე და გიორგის არ აქვს ეხა იმის საშუალება, რომ მიკროავტობუსით მივიყვანოთ ჩვენი ამორჩეველი უბანზე. აჰა, ერთი ცალი უნდა ვიქირავთ. აა, ვერც ერთ ცალი იქირავთ თვითონ უბანზე და მთელ რაიონზე ერთს ვერ ამუშავებთ. ამიტომაც ასეთი ამორჩეველი მივა მეტი რაოდენობით საარჩევნო უბნებზე, რაც შეცვლის არსებითად შედეგებს. აი ისე პირველი და მეორე ტურის სტატისტიკა გავხსნათ გიორგი. კითხავთ უბრალოდ. ის ამორჩეველი ერთი წამი, აი ერთს ვიტყვი. ეს რომ დამიზუსტოთ უბრალოდ, ანუ ამის მიღება უფრო ეფექტური იქნება, თუ თქვათ მაგალითად ფინანსური ნაწილის შეზღუდვა, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე უფრო გაზრდილი სანქციები ან რაღაც ასეთი. ორივე ერთად, თუმცა ამ ინიციატივას აქვს ერთი უპირატესობა, რომ ფინანსების შეზღუდვა, როცა ქვეყნის სათავეში ოლიგარქი არის, ფინანსების შეზღუდვა სადაც არსებობს, ის თამაშის წესებით არის შეთანხმებული ძირითად პოლიტიკურ ძალებს შორის. ეხლა რა ვიცი, როგორ უნდა შეუზღუდო ქართულ ოცნებას და მე როგორ უნდა მოვახდინოთ იმისი ადმინისტრება, რომ კარტოფილს არ დაარიგებენ სოფლებში, რთულია. ეს ინიციატივა, ეს კანონში იწერება და ეს არამხოლოდ მხარეთა ჯელთმეურ შეთანხმებაზე იქნება დაფუძნებული. ამიტომაც რა ეფექტს მოიტანს? აი ერთი წამი წარმოვიდგინოთ, რომ მეორე ტურში რამდენი ამორჩეველიც მოვიდა საპრეზიდენტო არჩევნებზე, ეს არის უახლოესი არჩევნები, რომ იგივე ამორჩეველთა რაოდენობა მოსულიყო პირველ ტურზე. ეს ხო სხვა არჩევნები იქნებოდა, ხო? სალომე ზურაბიშვილს და გრიგოლ ვაშაძეს ორივეს ექნებოდა სადღაც, რომ გადავთვალოთ არითმეტიკულად, 15-20 მაქსიმუმ 25%-ის ფარგლებში ხმები. და დანარჩენ ოპოზიციურ კანდიდატებზე გადანაწილებული ეს დაარღვევდა იმ დიქოტომიას, რაც შენ თქვი. სადაც ვიღაცას რო ექნებოდა დაუშვათ კოცებს და ნაცებს 20-25%, იქნებოდნენ კიდე კანდიდატები, რომლებსაც ექნებოდათ 17-18-20-22%. ამიტომაც ამორჩეველთა სავალდებულო მონაწილეობას ამ კონტექსტში უნდა შევხედოთ და ის ხალხიც ეხა ვინც რაღაცა გაბრაზებული ამბობს, რომ სوار მინდა მე თქვენ არჩევნებში, ესე არ არის ეხა საქმის გარჩევას თუ დაგვიწფებს ეს ამორჩეველი. პასპორტი ხო გინდა ამ ქვეყნის? კიდე სერვისები ხო სარგებლობ? გინ საჯარო სამსახურში, გინ კერძო სამსახურში. ეხა არჩევნებში მონაწილეობა არ მინდა, არ არის ეს თლად პასუხისგებლიანი დამოკიდებულება. ამიტომაც თუ ქართველი ხარ, თუ საქართველოს მოქალაქე ხარ, მით უფრო თუ ჭიკას უჭახუნებ იმაზე, რა ქვია, სუფრაზე საქართველოს სადღეგრძელოს, არანაირი პრობლემას არ ხედავ მე, რომ დაივალდებულო შენი თავი, რომ ერთ წელიწადში ან ორ წელიწადში წახვიდე, ხო არ გავალებე მის უნდამიცე ხმა, გააკეთე პასუხისგებლიანი არჩევნები. კარგად გესმის, რომ თუ შენ არაკეთებ ამარჩენებს, მაშინ ირთულება ის კარტოფილის ხმები და ერთ დავამატებ კიდე, როცა პარლამენტის წევრად ამირჩიეს, პირველ დღეს ერთ-ერთმა საერთაშორისო ორგანიზაციამ დაარიგა პატარა ის იყო რომაული გამოთქმების კრებული და იქ მახსოვს ახლა ამ თემას
ეხმიანება. ეს გამოთქმა იყო რომაელების, რომ თუ შენ არ მიიღებ მონაწილეობას პოლიტიკაში, ნუ არჩევნებში, არ პოლიტიკაში, დაიჯები იმით, რომ შენზე უარესი ადამიანები იქნებიან შენი მართველები. აი ეს არის ზუსტად, რომ თუ შენ არ წახვალ არჩევნებში, დაიჯები იმით, რომ ზაქარია კუცხეშვილი იქნება შენი დეპუტატი. თუმცა მან მორალური პასუხისგებლობა იყო და არა ვალდებულება გინდა თუ არა. ეხლა აქაც მე როგორც ვიცი, მარიამ ჯაში არ აპირებს გილიოტინის შემოღებას.